დაბინძურებული მასშტაბები რა უქმნის თუ არა მდინარე მოსახლეობის ჯანმრთელობას საფრთხეს. ქართული ოცნების გარემოს დაცვის ჯგუფის ხელმძღვანელი ეკოლოგიურ პრობლემებზე საუბრობს და აცხადებს, რომ მასშტაბები რა მძიმე მეტალებით არის დაბინძურებული. ლაშა ჩხარტიშვილის ინფორმაციით, მადნეული საბადოს ტერიტორიაზე ოქროს ძველი მეთოდებით მოიპოვებენ, რაც ადგილობრივთა ჯანმრთელობაზე უარყოფითად აისახება. გარემოს დაცვის ჯგუფის ხელმძღვანელმა ეს განცხადება დღეს მადნეულში ქართული ოცნების ბოლნისის მაჟორიტარობის კანდიდატთან ერთად გააკეთა. ჩვენი მოთხოვნაა ბუნებრივია, რომ მოხდეს ტექნოლოგიების შეცვლა, მოხდეს გადაიარაღება ამ წარმოებისა, ვინაიდან ამ შემთხვევაში შენარჩუნებული იქნება ორივე ინტერესი, როგორც ეკონომიკური, ასევე ეკოლოგიური. ყველაზე მთავარი მაინც არის მოსახლეობის ჯანმრთელობა. და სამწუხაროდ, მე თვითონ როგორც ექიმი ყოველდღურად ხვდები იმას და ჩემთან მოდიან დაავადებული ქალები.